Kobuletis მოსახლეობა რეკრეაციულ ზონაში დაწყებულ მშენებლობას საპროტესტებს ადგილობრივებს ხეების გაჭეხვა და ამ ადგილზე საზაფხულო ბუნგალოების აშენება არ მოსწონთ. Მოსახლეობის მოთხოვნას ქართული ოცნების Kobuletis ორგანიზაციის ასევე ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის წევრებიც უერთდებიან. Პოლიტიკური პარტიები Kobuletis გამგეობას მშენებლობის შეჩერებისა და ხეების გაჭეხვისგან თავის შეკავებას ურჩევენ. Წავლენეს ჟურნალისტები და კითხავენ აი თქვენი დამოკიდებულება როგორ ადანანა. თელი ზღვის პირეთი დაბატონებული არიან, ხო? ჩვენ ვაპროტესტებთ უშუალოდ აი ამ გადაწყვეტილებას, აი ამ მშენებლობას, ადგილობრივ მოსახლეობასთან ერთად და მიგვაჩნია, რომ ადგილობრივმა თვითმმართველობამ უნდა გადახედოს გაცემულ ნებართვებს და მოახდინოს ამ მშენებლობის შეჩერება. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ ადგილობრივ მოსახლეობასთან ერთად შევმუშავოთ მოქმედების სამომავლო სტრატეგიას. ეს არის რეკრეაციული ზონა, სადაც არაფრით არ შეიძლება მწვანე ნარგავების განადგურება და ასწლოვანი ხეებია, ხედავ, დანომრილი ხეებია და არაფრით არ შეიძლება. ეს არის ერთ ერთი სკვერი, სადაც ქობულეთელ კაცს შეუძლია მოვიდეს და დაისვენოს.